დღეს მე და ჩემი და ერთმანეს დაუპირისპირდებით 5 სხვადასხვა game mode-ში და აქედან 3-ს მაინც თუ მომიგებ, მიიღებ 1000 ლარს. არა, ჯერ არა, ეს თუ მომიგებ. კარგი ბატონო. პირველს ვთამაშობთ Jam Grabs, ასე რომ აირჩიებ ბრაულერი. კარგი, ნამდვილად ჯერში აირჩი. მოდი, ჩემს rank 30 გრომს ავიღებ. საერთოდ გრომი ყავს? მე ხო არ მყავს. მოდი ვარ ყავს. აა შენ ხო არ თამაშობ ამ თამაშს. და ეხლა რა, ანუ რა წესია, არ თამაშობ და ფულები მიგაქვს, ეგრე არ მომწონს. დაიწყო ჩვენი, ვაი მე რა ხლა დავიყვირე, პირველი მეჩი და ერთი ჯემი მაინც თუ გექნება აღებული თამაშის ბოლოს შენ მოიგებ, მაგრამ თუ ვერცერთი ვერ გექნება აღებული ან მე გაგაგდებინებ, მე მოვიგებ, ვაი მე. აუ დებილი ვარ, იმენა თამაში არ ვიცი ედგარი. არა და როგორ არ იცი. ახლა მე ზედვა ადგავარ ამ 40 და ეგრე მახტება ჯემები. ვა. შენ გონი ხა დამა ფეიკე? გამოგირაშავდი გიკონა? ნახე რა მაგარი პინი მაქვს ედგარზე, ეპიკ პინი. ოუ გაჯეტი გა. ვაი მე ჯემი აიღო. სუპერი აქვს, მოტყდა. ო ეს არ. ეხლა უნდა მოკლა ხო? აუ რატო აღტირა უაზრობა ხენი მეორეც მოტეხა. გაჯეტი გამოიყენე. არა მაქვს ეგ გაჯეტი. მოკლა. რა? როგორ? ერთი ჯემი კი არა ტიპს უკვე 10 აქვს ხო იმე? ო არ გამოხედი ალბათ ადიყავი. ნუბს უნდა ითამაშო ნუბურად, თორე ისე ვერ მოიგებს. Okay, next turn is solo showdown. ანუ არ გინდა წესი 10 ფორკი ვიქონდეს და მე ნული და უფრო დიდი? No. 1000 ლარი. No. კარგი. მაშინ მოდი ვითამაშოთ ჩოულებრივ მეპზე. მიდი არჩე showdown-ის ბრაულერი. აი. უკვე ვიცი, არ მჭირდება არაფრის მეპების შემოწმება იმ. არა, თან მოდი მეც მითხარი. Emzi, Emzi არა. აუ, გვერდი გვერდო დავსპაუნდი. აა, გვერდი გვერდ დამასპაუნა. ნახე რო გარბის ეშინია ჩემი. მე ვერ დავდივარ თამაში დამაუწყებლო. გამარჯობა ბარბარა, შეგიძლია გაიქცე, იმიტომ რომ ეგრევე მოკლავდა. მე პატარა ვიდეო გამოვა. ეგ ჩემი power cube-ია. ე, ორი აქვს უკვე. თან დამცინის. ცოტა ვერ გავიგე ამე. კაი, მოდი ცენტრში ეხა, ნახე ზონა პატარაოდება ისედაც. მოდი ცენტრში. ოუ. მადლობა რომ სუპერს მოვსევინებ. გინდა ისე მოვიგო რომ ერთიც ვერ გამარტყა? ვერ მოიგებ. ჯერა ჩემი თავს. ანუ ისიაც ვერ მოვიგებ საერთოდ რა? არა, შეიძლება, მაგრამ არა, შეიძლება, მაგრამ. უი, ჩემი კაი. მეც უნდათ გავხედე კამერას ვიცდი რომ ესე სასტიკად გაგანადგურებდი. აი, ერთით ერთია. ანუ ფორა არ უნდა მომეც. ახლა შენთვის power cube-ებით. არ მინდოდა. მადლობა, ჩემ თავს ერთით ერთი უკვე ანგარიში. ახლა ჰესტი. რა სავარჩევ? მორტის ახლა ვარჩევ ჰეისზე, იმიტომ რომ ძალიან გადაობა იქნება მორტისი ჰეისში. აიღე მორტისი. რატო მოწვანე? აბა 1000 ლარს მოგება, ეგეთი მარტივი კი არა, მიხოდა ქიმს რომ შენი ძმაო. ერთით ერთი არის ანგარიში, აქ არანაირ ფორას არ ვიძლევი. მოდი, მოდი. ვაუ. მოდი შენინა. არა მე. თამაში იცი. მაშორტი შენი. რავი, მე თუ გინდა წადი და ეხლა ამ ჰეი საერთოდ დავანგრევ მარტო, არაა პრობლემა. ვაუ, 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 სავა. ო, ოკეი, ოკეი. მე ჩემ სუპერს მინახავ. ნახე, ეგრევე შეგაშინე ხო ჩემი სუპერს. ახლა ჩემ გაჯეთს არც გამოვიყენებ. ისე გამანადგურებ. მოდი ჰეისზე წაგება არ მინდა. ბარბარე როგორი ფოკუსირებულია, თამაშზეა კონცენტრირებული. აუ გამიჭედა. ჯერა შენი კი რო გამიჭედა ნამდვილად. მოდი ა, არ მომ. ითამაში რა შეფი. არ გავჩენიო. კაი, მიდი, მიდი, გადი ერთ წამი, გადი არ მომკლა, არ მომკლა. არ მომკლა, კუთხეში ვდგები, არ მომკლა, კუთხეში ვდგები და წადი, გამიკეთე დიმეიჯი. არ მინდა. მიდი, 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 წადი. არ მინდა. რა შეფი, მაში მაცავი ლაპარაკი მაინც მომკლაო. მიდი შენი აქ რა. ასულიყავი, მიდი, დრო გაძლევ, მიდი, 88%, აი 48-მდე. თითო გასმაში მაკლებ 2%. ერთი საათის შემდეგ. ჩემ გარაკინდა დავითამანებე. მიხდა რომ აზრი არ აქვს. აზრი და იმი. არ და როგორ აქვს აზრი ხა? არაფერს არ ვაკეთებ 20 წამში, მიდი. ვაუ, უსმე, ვამ ჯანდაბურ ნიჩაბია თუ რა არის მე. მე გათხარა სეიპი. კოდი არც დაჭირდა, ეგრევე გატეხამ. 4, 3, 2, 1 და 2-ით 1 ჩემს დასიხარულოთ. ლიფტები დავიყენე ჟელეთი და დაგიყენე. მადლობა რომ ჩამომიშალე მე. არაფრის. დადგა ბაუნთის ჯერიც და არჩი ბრაულერი.
მიუკვე მიყენია. ეგრეც ვიცოდი, მადლობა რომ შანსს მაძლევ შურის ძიებისთვის. წინა ვიდეოში ვით მომიგო 1-1 ზუსტად ამ მეპზე. აი, პირველი სტარტ. აი, ამ დევილ კერა, you are debil. მიდი. ამჯერად ერთხელ მაინც თუ მომკლავ ხელი ხელის განმავლობაში, შენიგებ. და მე კიდე ისე პირველივე გამარტყა. ვით მართლა კარგად თამაშობ შენ რაღაც. და ჯობია მოუკეტო. მიოფლიანდება ხელი და სენსორები ვერ აღიქვამს ჩემ თითებს. ჰემე იო თამაშობ, ვით ვერ თამაშობ. აღიარა. აღალი ამბავი, ვით რო ვერ თამაშობ. ხალი ამბავიო, ეხა გამოფლასე. ეხა გამო. მაგარი სუპერი იყო, ხო? მოგიგო მაინც თორე სირცხვილი და თავის მოჭრა ანდრიუს. ვაუ, სენსორები ისე გამიოფინა. რატომ ნერვი უგობ შენთან თამაშის დროს? ხედი რომ მიოფინანდება. აუ, აუტოემით კი. აუ, აუტოემით უფრო კლავ ის ისე ნუბურად მოძრავ. იგებ, მაინც მოგებული გაგდა. ეხა მაინც ილაპარაკე. აუ, მართლა? ვაჰ. კარგად. ამ ხელს მაინც მე ვიგებ. რატო გადმოხდი? აი, მადლობა. სიგარი ხარ? აი მაინც რას იგებ? ანუ ხა ერთ თუ მოკლა მოიგეო. ხო, მაგრამ ეს ხელი მე მოვიგე, ან ზოგადად ბაუნტის ხელი მოვიგე, თორე ჩელენჯი შენ მომიგე. ხო, ანუ რამდენი თამდენი? 2 2, ხო? ჩემი მოკლის შანსი კონ. ბუკიკა? მეთკინა გოგო. ფოდიში. უი, მე ჩემი საყვარელი. ბუკი, პურკატა მარაკა. ეს მოვაგებინე ხალხო, მართლა კი არ ვერ მიგებს 1-1-ზებით. კი, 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 გჯერაჟინი. ბარბარე, ბოლო ხელი დარჩა. ანგარიში არის 2-2. 1000. და წინ დევს აი ეს 1000 ლარი. აი, ამის მოგება შეგიძლია. ახლა თუ ამ ხელს მომიგებ და 1 გოლს მაინც თუ გამიტან. ანუ არ არის აქ მოგება უცნობელი. 1 გოლი მაინც უნდა გამიტანო. და ვთამაშობ ბიბით. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრაულერი. მოცმა დაიწყო. ბარბარე, დაიწყო ბოლო ხელი. და აბა შენიცი. წარმატებებს გისურვებთ მაინც. მოდი, მოდი, ბურთა, მოდი, ეხა ხომ და გამიტანო გოლი. ორა აგრესიული გოგო ხარ და. ვაიმე. ეს არ მომწონს. ეხა უნდა შემოსულიყავ. ეს ხელი მაინც უნდა მოგიგო და ვერ მოიგე 1000-ს თუ მოგიგე ეს ხელი. ე, ეგ ახალი წესი რა არის? წაკ წესებს მე ვიგონე. кайგე მართლა გეუნები. რა წესია? ნუ ყვირი, ყვირი მართლა. რატო მოატყუ? არ გატყუე, მართლა გეუნები. ეს ხელი ახლა მეთ მოიგე, შანსი გაქვს ახლა რომ გოლი გამიტანო. მე გვაქვს მინჩი. არ გა? ვერ მოვას წარი, არ მინდა ასე აი გაჩერდი, რა გჭი? ეხა 1000-ს ვერ მოიგე, ფოკუსირება გჭირდება თამაშზე. აი სუპერი იყო საღო. აუ, ლამის მარკო გამარტყა. გამომარჯვე ჩემო დაო. დავახარ. კარგად იყავი. არ წაგიგია. აუ, გამიჭედა. აუ, ეცა. ჯერა, ჯერა. მოვედი. არას გამექცა! მიდი შენია. არა, აღარ ვახერ. მოგატყვე სიამდვილეში, აინც შენ იგებდი. უბრალოდ მაინტერესებდა მოგიგებდი თუ არა და ბრალ ბოლით წავაგე ჩემი უფლიანი ხელების გამო. არა, მოიძო. და რას მთავარია შენ მოიგე 1000 ლარი? დაიჭირე. თქვენ კი დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დროებით. სოკა. აი, სო, გაჩე. ემოციურად რო გთხლიშა, ემოციური იყო და რა. სო. მეც მიყვარხა. ახსი ვარი რა, არი ხახუ. გამოიწერე დახი და იქნება სამომავლოდ აქ ჩემი გამომწერი დაჭდეს, რომელიც უფრო დიდ ფულზე ითამაშებს.